არის აიდეის ავტორი და აი სხვა ჩვენს გუშინ ეცილებოდა მართავად როდესმე ტრიბუნალი უნდა მოუწყოს ქართულმა ნაციამ და არ ვიცი აი ახლა ბატონი დავითი აგერ მობრძანდა ლელოს ოფისიდან და მე ვთვლი რომ საინტერესო იქნება მისეული შეფასება რაც მოხდა დღესა და ნუ მე არ მესმის აი საოცრებები ხდება და არის ისავე პოჟი ყარს რა ყველაფერი დათო და მე ისე შთაბეჭდილება მრჩება აი თქვენ მინდა გითხრათ სანამ დავიწყებდეთ საუბარს მე მგონი იცით ქართული ოცნება ურევს ოპოზიციას და ეხლა ეს ის ვიღაცა იოსელიანი არის ეს ამბობს რომ ვაიცადეთ უნდა წაგიკითხოთ რა ნაციონალური მოძრაობა არის გიგა ბოკერიას ბრძოლობაში არ დაიჯეროთ ხალხო მთელი ოპოზიციას მე მგონი მაინც აკონტროლებს თუ აფეთქებს ქართული ოცნება და მალად ეს მისინა შეუძლებას აკეთებს და დათო მითხარი რა ხდებოდა იქა მე გულწრფელად გეუბნები შეწუხებული ვარ ძალიან უპასუხისმგებლო რბილად რო თქვა რაღაცა აი არაპოლიტიკური ტექსტებით გამოვიდა დღეს ეს კობახიძე აღმასკომის თავმჯდომარეა თუ აღმასკომის დივანი არის და რა შეფასებას აპირებენ ეს ბიჭები ვინც არიან ახლა რელო ჯგუფში და საერთოდ როგორ უყურებენ ამოვლენას აი ზეგ უკვე ესე ვთქვათ საბჭოთა ხელისუფლება გამტკიცდება საქართველოში და აი ამ დროს რომ ეგეთ სისულელეებს იტყვის კაცი მე თუ ვკითხავ არ ვიცი რა ძალიან ცუდი ფონი არის არ არის რა ჯანსაღი სიტუაცია ქვეყანაში და შენეული შეფასება და მე უფრო მაინტერესებს ამ პოლიტიკის მიღმა ეკონომიკაში კოლაფსია დათო ძალიან დიდი ეს ჩავარდნები არის აი მაშინ მარტში რო იყო იმაზე უარესი მდგომარეობაა და შენეული შეფასება მინდა საერთოდ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაზე საქართველოში მადლობა რომ გესტუმრე მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რა იყო დღეს ვითხარი, აი მართა მაინტერესებს მომიტევი რა. მაყურებელს კონსულტაციები მიდის უბრალოდ იმ თემასთან დაკავშირებით 11 ახლოვდება და როგორ დაიგეგმოს ღონისძიება ის რაც დაგეგმილი არის პარალელური რიცხვის პარალელური ღონისძიება რომელიც ოპოზიციამ დაგეგმა იმ დეკლარაციებთან მაგის საორგანიზაციო საკითხებზე და თუ შენ თავიდან ესწრებოდი ამ ხმას გამარკვერა მიმდინარეობს ეხლა დანარჩენ ნახევარს არა მერე ღამე გავცელდები შეგეკითხები ეწავს რა შალვა ნათელაშვილმა ერთადერთი კაი რაღაცა თქვა ამ წელიწადს რა არ შეიძლება რომ ამ ტიპებთან ზივარდავ საუბროთ პარტიის თავმჯდომარები ვარ თუ დაჯდეთ პარტიის თავმჯდომარე რატომ ხართ აი იმ ბიჭებთან მე არ ვზივარ ბატონო დავით რა ნუ შენ ოპოზიცია ხარ საერთოდ მიმაჩნია რომ რეალურად ხალხის გარეშე ნებისმიერ იმიტომ რომ ხალხის ხმებს როცა იცავ მე ვფიქრობ უნდა გედგას ხალხი რა თქმა უნდა იყოს ეს ჩართულობა ხალხი უნდა ხედავდეს როგორ მიდის ვინ რაზე იჭმუჭნება ვის რა კონჩხვები აქვს ვის რა როიტყვიან სურვილები აქვს როგორ მიდის ეს და იქ ნაკლებად საერთოდ კომიტეტის ხდომები საპარლამენტო როცა მიდიოდა ღია ეთერში როდესაც გადაიცემოდა იმიტომ იყო ბევრად უფრო ეფექტური რომ ადამიანები უყურებდნენ ვის რა პოზიცია გააჩნდა რა თქმა უნდა ალბანია და რავი ოპოზიცია რატო ეს ეხლა პრაქტიკულად ჩათვალეთ იგივე მოლაპარაკება არის იგივე პროცესი არის რომ ქვეყანაში მთავარი რაც უნდა ყოფილიყო 4 წლის შემაჯამებელი არჩევნები ანუ ნდობის საკითხი ამასთან დაკავშირებით არის საკმაოდ სერიოზული ბევრი კითხვები და პრობლემები მთავარი კითხვები არის საზოგადოებაში ხალხში ამიტომ როდესაც ხალხს არ აქვს აქტიური ჩართულობა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრ კითხვას აჩენს. ეგება ესე შეგეკითხები რა ახლა მე მახსოვ ხარ შენ 8 ნოემბერს იქ იყავი. 45000 კაცი იყო. ძალიან დიდი ციფრია დათო. დაბეჭდებული ქვეყნისათვის. ძალიან დიდი არ არის წავს რა შეგეკითხები. ეს ისი ახლა სტალინმა ძალიან საინტერესო ვინ უდგას უკანა? უკან ჩვენ ხალხი გვიდგას. ფაქტიურად ყველას ვინდა ცვლილებები, ყველას უნდა ცვლილებები. აი ამ ხალხთან კონტაქტს რატო არ აღწევენ? მე რამდენიმეჯერ მივმართებ პარტიებს. ნუ პანდემია არის, სხვადასხვა ფაქტორი არის, რომელიც საზოგადოება რა პანდემიას გადასდევს მაგას. ეგ ხოდა ზუსტად პირდაპირ ჩართვები რო იყოს. მეასეჯერ ვიძახი აგერ ამას. იყოს ეს ოპოზიციური იყოს აუცილებლად იყოს, უნდა იყოს, იმიტომ რომ იქ თუ იმასაც შევხედავთ რომ ხა რაღაც არის ერთი საკითხი ხო რეალურად
რაზე შეიძლება მოილაპარაკონ. ერთი რაც დღეს საზოგადოებაში ყველაზე მოთხოვნადი საკითხი არის, ეს არის რომ არჩევნები არის გაყალბებული და თავიდან უნდა დაინიშნოს არჩევნები. ამის იქით რაზე მეტი საუბარი ხარ დეტალებზე მე დღეს როდესაც უყურებდი დილით ელისაშვილის განცხადებას, რა თქმა უნდა ძალიან გამაღიზიანებელია იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც რაღაც გარკვეულწილად სიმპათია არსებობს, თანხმოვედრა არსებობს პოზიციებში, ხალხს მოწონს ხო, ერთად დგომა, ერთობლიობა, ანუ გაყოფილია, მოდით ესე ვილაპარაკოთ და ამიტომ არის ერთი კატეგორია ძალიან დიდი რაოდენობა ხალხის, რომელსაც უნდა რომ ოპოზიცია იყოს ახლა ერთად. ყველას უნდა და იქიდან გამომდინარე და როდესაც შენ გინდა რომ ამ პერიოდში გამოჩნდე ყველაზე ჭკვიანად, რა თქმა უნდა ეს ძალიან გამაღიზიანებელია და ძალიან დიდ გაღიზიანებას იწვევს. და ყოველთვის ამ დროს უნდა გქონდეს ღამურა პრინციპი, ღამურა რო არის რა, აკაკი წერეთლის რო არც იქით ახარ, არც იქით და ამიტომ ყოველთვის ესე ემართებათ ამ ადამიანებს იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ძნელია მერე ადგილი დაიმკვიდრო. შენი ადგილი აღარ რჩება და თან როდესაც იცახი რომ გაწიკწიკებულ საარჩევნო კანონს გამო ისტორიული მნიშვნელობა საარჩევნო კანონს რო ესაკედან ეძლევა. ეს დამტკიცებულია რომ საარჩევნო კანონები და საარჩევნო მოდელება ყოველთვის იცვლება რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ყველაფერი ბერდება და ყველაფერი ძველდება. ის რომ ისტორიული მიღწევა იქნება და თან ყველაზე შემაშფოთებელი და ყველაზე გამოუგნებელი ამ მომენტში რა იყო? მისივე განცხადება რომ მე ამაში ვერ ვერკვევიო, იქო ჩემზე დიდი სპეციალისტები არიანო, ვაშაძეო, პატრიოტებიდანო, თევდორაძეო, ანუ გამონდის რომ რისთვისაც იბრძვის ის როცა არ გესმის ადამიანს როგორ უნდა გაიგო მაშინ გაწიკწიკებული ანუ შეიძლება მაგ შეცდომაში შეხვიდე ანუ მოტყუდე და აქიდან გამომდინარე და თორად გავყო სიტუაცია რა არა მე ეს ალიკოს გამოსვლა ერთი არა ეს არის იმ ერთობის პრობლემის საკითხთან დაკავშირებული არის მე ამ კუთხით ვლაპარაკობ როდესაც ესე იგი ოპოზიციის სივრცეში საუბარი ხო ოპოზიციის სივრცეზე მაქვს მე საუბარი რომ როდეს ის კობახიძის გამოსვლა არ იყო ის იყო პარტიის განცხადება ქართული ოცნების პარტიის განცხადება შევიკრიბეთ იმას გუშინდელ რაღაცას უყურეთ ეხა განცხადება გავაკეთეთ ანუ ეს იყო პასუხი გუშინდელი გადაცემის საპასუხოდ იმ დაფიქსირება არა პოზიციები დაფიქსირდა უბრალოდ იქ შესვლა არ შესვლის თაობაზე და უბრალოდ რა არის ეხლა იქიდან გამომდინარე რომ როდესაც ესეთი განცხადება კეთდება კონკრეტულად პარტიის მხრიდან მე საერთოდ მიზანშეწონილად არ მიმაჩნია რომ მე მიხვიდე და იმასთან დაჯდე და ილაპარაკო ანუ ადამიანები მზად არ არიან იმ განცხადებაში ანუ რეალურად დემოკრატია მათ არჩევნებით დაასამარეს და ამ განცხადებით კიდევ ერთხელ დაადასტურეს რომ ეს შეგნებული ნაბიჯი იყო და არავითარი აი შემთხვევითობა და არავითარი გადაცნობა ხო ანუ ისე ლაპარაკობენ რომ მე გადავწყვიტავ რას ნიშნავს თქვენ რომც არ შემოხვიდეთ კომისიაში თქვენი კომისიები შექმნილი აგერ საარჩევნო სისტემებში ყველგან თქვენი კომისიის წევრები ზიან და იქ როგორი სიმართლე არის და როგორი პატიოსნება აგერაც ხედავთ ხო რეალურად მე ვფიქრობ რომ თავარი პრობლემა გვჩება მიღმა ყოველგვარი ამის შემდეგ რატო არის ესეთი შედეგი რატო არის მიუხედავად იმისა რომ ქართულმა ოცნებამ ამხელა ფული დახარჯა მიუხედავად იმისა რომ ვირტუალური აი ბომბა მიდიოდა და პრაქტიკულად ამას ოპოზიციამ შეუწყო ხელი რომ ამ პანდემიის წინა პლანზე წამოწევით და იმითი და მათი ეს გენიალობა და მათი გამარჯვებები ანუ ეს იყო შექმნილი მითი მაგრამ მიუხედავად ყველაფერი ამისა შედეგი ვერ დაიდო რატო იმიტომ რომ მოთხოვნილება არის ცვლილების ანუ გარდაუვალობა არის ამ ქვეყანაში ის რომ უნდა შეიცვალოს იმიტომ რომ რესურსი მართვის აღარ არის ხალხს აქვს ძალაუფლება, მაგრამ არ აქვს საშუალება მართვის, იმიტომ რომ არიციან ამ ქვეყანაში არც ერთი ინსტიტუტი არ დარჩა პრივატიზების გარეშე. ანუ ის ინსტიტუტები იმიტოა შექმნილი სასამართლო, პროკურატურა, პარლამენტი, მინისტრთა კაბინეტი, რა ვიცი, პარტიები, ყველაფერი იმიტო არის შექმნილი, რომ ეს განაპირობებს პოლიტიკურ ცხოვრებას. ესენი ერთმანეთს აბალანსებენ რაღაც გარკვეულწილად ადამიანებს აქვს სადღაც მისამართი ერთ ადგილად მინისტრთა კაბინეტს რომ მიმართავდა იქ რაღაცას არ მიკმაყოფილებენ წახვალ პარლამენტში მიხვიდოდი ანუ პარლამენტი და რაღაცა იქ თუ ვიღაცას ქუჩაში ვიღაცა ის მიდოდა პროკურატურაში წავიდოდა ანუ ძალაუფლება როდესაც ეს ინსტიტუტები გაქრა გაქრა რეალურად ერთი გახდა რა ყველა თავარი აქტორი უკვე ყველა ამ ქვეყანაში ჩადენილი დანაშაული იქნება თუ
არა პროგრესული იქნება, ხდება ერთი ადამიანი, ვისაც ემსახურება ეს ყველაფერი. ანუ გადასაბრალებელიც აღარ დარჩა და როცა შენ პრივატიზაციას აკეთებ, ეს უკვე მართლაც იკარგება, იმიტომ რომ ძნელია შენ ეს ინსტიტუტები არ შექმნილა ერთი ადამიანის მოსამსახურებლად. ანუ თქვენ შედარება რო გავაკეთოთ რომ აიღოთ პურის ქარხანა და იქ მოინდომოთ საბურავების გამოშვება. ხო არ გამოვა რა. ანუ ეს იმიტომ შეიქმნა რომ ეს ქვეყანა მართოს და არა ერთ კაცს ემსახუროს. ანუ როგორც კი ამან დაკარგა თავისი ფუნქცია ამ ინსტიტუტებმა, მივიღეთ კოლაფსი. ანუ რეალურად წავედით ამას ჩამოყვა უკვე ყველაფრის გაღრმავება, ეკონომიკური კრიზისის გაღრმავება, სოციალური კრიზისის გაღრმავება, აბსოლუტურად ყველაფერი. რაც თავარი არის შევედით ისეთ პოლიტიკურ კრიზისში, საიდანაც გამოსავალი არ ჩანს. იმიტომ რომ ისეთი ნაბიჯები იდგმება, ამ გამოსავალს კი აღარ აჩვენებს ეს ვიღაცებს და რაც არ უნდა იყოს. აქ ვერავინ ვერ იქნება მეორე მხარის გულმოწყალე, რომ იტყვენ და რაღაცა აპატიოს. დანაშაულს ყოველდღე ხელისუფლება. სულ უფრო და უფრო თავის ქმედებას დანაშაულებრივს ხდის და ამიტომ ნებისმიერი ცვლილების პირობებში მას პასუხისგება მოუწევს. აი რაც უფრო მეტად შეტოპავს, რაც უფრო მეტად იმას იზავს, მით უფრო მეტად დაარტყავს, იმიტომ რომ აქ მოსამართლე უკვე ხალხი იქნება, იმიტომ რომ ხალხს აართვეს სახელმწიფო, ხალხს აართვეს ეს ინსტიტუტები, ანუ სამართლიანობის გრძნობა იკარგება. როდესაც თქვენ გახსოვთ ქართულმა ოცნებამ კოჰაბიტაცია რო გამოაცხადა, როგორი პირველი გამაღიზიანებელი რეაქცია იყო საზოგადოებაში. მაგრამ იმ მომენტში იქ ბიძინა ივანიშვილის ნდობა იყო საკმაოდ მაღალი და მან ეს დანაშაული აპატია და აი ეს ნაპატიები დანაშაული აი ის უჯდება დღეს მას ძვირად. იმიტომ რომ მან ჩათვალა რომ მას ერზე მეტად შეუძლია გადაწყვეტილებები მიიღოს. ანუ ხალხზე მეტად შეუძლია და ხალხს მოწონს თუ არ ეს ხო მე ყველაფერი გროვდება და დღეს მისი რესურსი პრაქტიკულად ბოლომდეა მისული და როდესაც შენი მხარდაჭერის რესურსი ბოლომდეა მისული და გინდა ხელისუფლებაში დარჩე, უკვე ჩადიხარ დანაშაულს. მე ხდება მიტაცება და მე ხდება ყველაფრის გაყალბება. ხო, უკვე მიტაცება. არა, აი და ეგ არის ზუსტად რომ ამას ახლა გაფორმება ჭირდება. და რამდენი ხნით გააფორმებ? თავარი პრობლემა ეს არის, ხო? ანუ ყოველი ნაბიჯი ეს რომ 4 წელი ვერ გაფორმდება და 4 წელი ვერ იქნება, ეს ხო უკვე ფაქტია. დღეს შესვლა არ შესვლაზე როცა არის საუბარი ოპოზიციონერების გარკვეულწილად ვიღაცების, ამაზე მე საერთოდ ნერვებსაც არ დავხარჯავდი, იქიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თავარი რაც მოსახდენი იყო საზოგადოებაში ჩამოყალიბდა აზრი, რომ ამ ქვეყანაში არჩევნები გაყავდა. ანუ საზოგადოებამ უნდა მიცეს იმას ლეგიტიმაცია და საზოგადოება არ აძლევს ლეგიტიმაციას. აი მთელი პრობლემა ეგ არის და როდესაც ამას ყველაფერს დაემატება ეკონომიკური პრობლემა, მით უმეტეს უკვე დამატებულია. ჯერ არ და ბატონო დავით, ეხას კატასტროფაა. ბატონო დავით, თქვენ კიდე მე არაერთხელ მithქვია და იმ დღეს უყურებდი როდის რაც ვაცხადებდი და აბსოლუტურად დროთი და თარიღით. აი ნათქვამი მაქვს, ოქტომბრის მეორე ნახევრიდან დაიწყება ახალი ისეთი კრიზისი, რომელიც ამ ქვეყანას შიმშილს უქადისმეთ. კი იქნება პოლიტიკური კრიზისი, რომელიც ზეთი გაძვირდა. ბატონო დავით, ეხა ამას თუ ჩვენ კიდე იმას დავამატებთ, რომ სოფლიოში ყველაფერი ძვირდება, ანუ დოლარში რო ყველაფერი ძვირდება, იმიტომ რომ იქ ხო ეკონომიკა აღარ იზრდება რეალურად, იქ ფული იბეჭდება, ანუ ეს როგორი რამე არის? დამატებითი ღირებულება თუ არ წარმოიქმნება ფულის ხარჯით, ანუ ეკონომიკის ზრდა არ ხდება. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ იხარჯება უზარმაზარი რაოდენობა ფულის, მაგრამ ეკონომიკები ვერ იზრდება. ანუ გამოვიდა ეს რაც აქამდე ხდებოდა, სადაც კაპიტალი შედიოდა, ანუ ეგრეთ წოდებული ჩვენთან რო ჯადოსნური სიტყვა არის ინვესტორი რო შემოდიოდა ავტომატურად დამატებითი ღირებულების შექმნას გულისხმობდა ეს და მთლიანი შიდა პროდუქტი იზრდებოდა და თითქოს ცხოვრების დონე იწევდა, ეს პროცესი გაჩერდა. აღარ მუშაობს, გაჩერდა. ანუ ეხლა შეუქმნელად, როცა რაოდენობრივად არაფერი არ მატულობს და იქ ფული ბევრი იდება, ის ავტომატურად იწევს ყველაფრის გაძვირებას. მაშინ გამაგებინე დათო, თუ ეს ჩანს. არა, და რატო ვიდა? ანუ ეკონომიკური კრიზისი, როდესაც დაემატება ეხლა, აი ეს გამოიწევს იმ გაყალბებული არჩევნების და მეთქი ეს ბიძინა, რა თუნდა შარს რო იყიდებს, გადაენაწილებინა ძალაუფლება პარლამენტის პარტიებისთვის. ამ აი აქ უბრალოდ თავარი თემა რა არის რა? ერთადერთი რამ, როდესაც შენ პიროვნული ანგარიშწორებებისთვის გინდა პოლიტიკა და არა სახელმწიფოებრივად უყურებ ამ საქმეს, არავის არ შერგებია, ვერავის ვერ მოუგებს გრძელ პერიოდში ეს ისეთი ბუმერანგია,
ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება, უკაცო წერია იმ წიგში, აი. ანუ რახან მოგწეს, მე მეც მოგთხოვენ, ეგრე აბა თუ არავის არაფერი არ აქვს, იმას ვერც ვერაფერს ვერ მოთხოვ. გადაენაწილებინა ეს ძალაუფლებები ყოლოდა პარტიაში სუპერ ეს. აღარ გადანაწილებული, ვერ მიხვდნენ. ამათმა მთელი 8 წელი დაგეგმეს იმაზე, როგორ გაეხადათ ეს შეპესეთ. ერთ პარტია კანტორა. კანტორა პარტია, არა კაცო, პარტია რო იყოს. არა, პარლამენტზე ვიძახი. საერთოდ ვიძახი. პარტია რო მართავდეს დღეს, კაცო, პარტიაში ფრაქციებია, პარტიაში ინტერესებია, ხალხთან საუბრობენ ადამიანების ინტერესებს, იმიტომ რომ პარტიას ხელისუფლებაში დარჩენა როცა უნდა ხალხის ხარდაჭერით და იქ შიგნით პოზიციების გამაგრება, პარტია ესე მუშაობს. ესეც არ არის, მაგითო ვიძახი, ეს ინსტიტუტის მკვდარია, კაცო. ქართულმა ოცნება მოკდა, ქართული ოცნება პარტია არ არის. ეს არის თავშესაფარში შეფარებული ადამიანები, რომლებიც არიან მედროვეები და მხოლოდ აინტერესებს საკუთარი ინტერესები, რომელი პარტია გინახიათ იდეოლოგიის გარეშე, კაცო. არა, ამიტომ ეხა რაშუაშია, ეხა ეს არის, ბრო, არ არსებობს ეს. აქედან გამომდინარე, მოდის ეკონომიკური კრიზისი, რომელიც სულ უფრო და უფრო გაღრმავდება. გამაგებინე მეთქი, კაცო, დათო ეხლა მე ხო გისმენდი პარლამენტში, მაგრა ახურავდი ამათ. Რაღაც უნდა ძალაუფლების მონოპოლიზაცია, რაღაც უნდა თუგი კრიზისი არის, სოფლიო ეკონომიკური კრიზისი. ეს ერთადერთი ამ ქვეყანაში შემოსავლის წყარო დარჩა ბიუჯეტიდან ფულის მოყარვა. ხო, ესაა მეტი. ანუ ამათმა ვერ გაიგეს რომ დადგა გაცემის პერიოდი და ამათ ისევ წაღების პერიოდი უდგას, კაცო, რომ მიიღეს. ვერტებიან მე ამას. ციფრი, რომელიც ჯადოსურად ჟღერს თქვენ მოგცემთ ჩვენ იმ 3 მილიარდს თუ 4 მილიარდ დოლარს, კაცო, უყურებენ კვილები უკაცკაცად როგორ მოიპარონ ეს. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა ადამიანები რო ზიან და ეუნებიან და დღეს წარმოიდგინეთ რამხელა ციფრია. ხო? რეალურად 4 მილიარდია თუ 3 მილიარდი, 10-11 მილიარდია, 12 მილიარდის ტოლბაზია. ანუ ადამიანი ზის რო კაცო უყურებს ბიუჯეტს. რამდენი წვალება და რამდენი მუშაობა ჭირდებოდა რომ ბიუჯეტი გამხდარიყო 13-14 მილიარდი ლარი. უცბად ცესხი მოვიდა. ბიჭო. აგერ კიდე ესენიც იქ ვიღაცას რაღაცა გადასახადები უწევს, ქონების გადასახადებს ახდევიებენ ადამიანებს, ამ იმაში ყველაფერს ახდევიებენ და უცბად დარჩა და თან ხალხი რეალურად მოთხოვნა დაუპატარავეს, ხო? ჩვენ ხო რეალურად რითი ვცხოვრობთ, ჩვენ ხო აღარ ვარსებობთ, აი წარმოიდგინეთ რას გვიკეთებენ რა. ყოველი ერთი დღე რო ვიცხოვროთ, მათხოვრულად ამის გულისთვის ყველაფერს გვეშინია. სწორია. აი მოდით მარტივად ვილაპარაკოთ, ხო? რას ნიშნავს? აი ამერიკელი სპეციალისტი ექიმი წერდა ეხლა რა, რაც უფრო აქტიური ადამიანი, რაც უფრო მეტ კონტაქტშია, მეტი ბაქცილა, მეტი ვირუსი ედება და ორგანიზმი იწყებს ამასთან ბრძოლას და მეტი იმუნიტეტი სხვადასხვა ცნობილია. ჩაკეტილი და გამოკეტილი ადამიანები რო არიან ამ იმაში ვერ გავიგე ხა. აკეტავენ ამ ხალხს ტრანსპორტი არ ვიცი ბატონო დავით, აი ხა მოდით მარტივად ვილაპარაკოთ, ხო? რაც თქვენთან აქ სტუმრები მოდიან, რომლებსაც პოლიტიკოსები მაქვს, რომლებსაც აქტიური ცხოვრება აქვს და ყველას ვიღაცასთან შეხება აქვს ყოველდღიურად. ანუ ყველაზე აქტიურად დღეს უნდა ავადდებოდეს პოლიტიკოსი. წესით ისე, ზორი. ანუ ის პოლიტიკოსი და ეს ჟურნალისტები წარმოიდგინეთ, ეხლა სულ მუდმივ კონტაქტში არის და ეს ტრიალებს. ანუ წარმოიდგინეთ, ხო, როგორი რაღაცა არის. ანუ ერთი აქ თუ ვიღაცა დაავად და ჩათვალეთ, იქ გადარჩენის შანსი არ უნდა იყოს, ყველა დაავადებული უნდა არის რა იყოს. მასობრივი, ეს ახლა ანუ გამოდის რომ არა, არის, უბრალოდ სხვა რაღაცა არის, რომ აი, როდესაც ჩვენ ამაზე ვსაუბრობ, ის მეთოდი, რომლითაც გვეუნებიან, ეს არ არის სწორი, დარჩი სახში და ჩაიკეტე და ეკონომიკა გაანადგურე და გაუბედურდი, ეს არ არის სწორი. ანუ რეალურად ჩვენ უნდა გვესწავლა აი ამდენი პირველი ეტაპი რომ გავიდა და ჩაიარდა რომ დავინახ ხო ვიძახდი რომ დავინგრევით მეთქი კაცო ვიძახდი დავინგრევით იმიტომ რომ შაშა დეკემბერში ამოვიდეთ მარტივი თემა არის რა როდესაც ჩვენ ეხა დღეს უსმენდი თურნავას გამოსვლას რა აი ხა რაღაცა რადიოში უსმენდი პატარა ფრაგმენტს ხალი ნუ საერთოდ ადეკვატური არ არის ესე იგივე ჩვენო ეკონომიკა უკვე აღდგენა ვერ გავიგი ხალი რას ლაპარაკობს წარმოიდგინეთ ეკონომიკის მინისტრი იცავს რომ ჩვენი ეკონომიკა აღდგა ანუ რას ნიშნავს ეკონომიკას თუ გააკრო პრობლემა თუ აღარ ექნება იმ ეკონომიკას იმიტომ რომ პრობლემა არ ექნება იმიტომ რომ არ იარსებობს ანუ ის პრინციპი არ არის კაცი არ არის პრობლემა ანუ არ არის ეკონომიკა არ არის პრობლემა ამ ხალხს გონია რომ ამ პრინციპით მიდგომით გადაივლის ეს ყველაფერი
მე ვიძახი ერთ რამეს და პოლიტიკოს ამ რადიოში მითხარი გიზდება დასტაბილურდა ჩვენი ეკონომიკაო და მომავალ წელს 5%-იანის დაგვექნებაო და აგეო შეინიშნება აღდგენა ეკონომიკისო კაცო რა საცხოვრობენ ეს ადამიანები ჩვენ ზეგარი გაუგებარი აბსოლუტურად მაგრამ ნახეთ ეხა როგორი რაღაცა არის პოლიტიკოსებიც აი ეს ოპოზიციური გუშინას თქვი დღესაც გავიმეორებ და კიდე ერთხელ მინდა გაიგონ ის ადამიანები ვინც დღეს ხელისუფლებამ ჩაკეტა ანუ პოლიტიკოსებმა და მეორე მხარეს პოლიტიკოსებმა არ დაიცვეს ამ ადამიანების ინტერესები. ანუ დატოვეს ეს ადამიანები უმუშევრები და უსაქმურები. ხალხი რომელიც მუდმივად მიჩვეული იყო აქტიურ ცხოვრებას, რომელიც სულ რაღაცას ქმნიდა, სულ რაღაცას ვიღაცებს სამუშაო ადგილს უქმნიდა სახელმწიფოს და დოვლაც ქმნიდა ამითი ასაქმებდა ადამიანებს შემოსავალს ქმნიდა დამატებით ღირებულებას ქმნიდა ამ ქვეყანაში ეს ადამიანები დატოვეს ჩაკეტეს სახში უსაქმურად ეხლა ზის ტელევიზორში დათო მithumedes მაპატია რა მოვასწრო მინდა ხარ რეკლამაზე მინდა აი მინდა ეს დავამთავრა ზის ეს აქტიური ადამიანი უყურებს ტელევიზორს და ისმენს პოლიტიკოსების ამდენ სისულელეს ის ხო აქამდე მას დრო არ ქონდა ამათი სისულელის მოსასმენად და დღეს, როდესაც ის კაცი გძნობს რა პრობლემა წარმოექმნა ამას და იქ მაღაზია არ საუბრობენ და გონიათ რომ იმათმა თუ არ უხელმძღვანელეს აქ არაფერი არ მოხდება აი ეს ადამიანები არიან აქტიური ადამიანები ყველა დღეს ისინი პროფესიული ნიშნით არ არიან გაერთიანებული პროფკავშირულად არ არიან მაგრამ პროფკავშირები როგორ იქმნება ანუ რა თქმა უნდა ეს ადამიანები ერთიანად ესენი არიან ყველაზე სახიფათო ხელისუფლება უნდა იცოდეს იმიტომ რომ ამათმა იციან საკუთარი უფლებების დაცვა ადვოკატი იციან იურისტი იციან კანონი იციან და რო უყურებენ რომ ამ კანონით ყველაფერს ართმევ ეს ხალხი ქმნიდა ამ ქვეყანაში სტაბილურ გარემოს და ესენი იყვნენ ქვეყნის დამამშვიდებლები რევოლუცია და ბუნტი და ამბოხი რო არ ხდებოდა ამ ქვეყანაში რატო იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც აქ რაღაცა დასაკარგი და ესეთი მასა რო არის დიდი ის იცავს ქვეყანაში სტაბილურობას ანუ როდესაც შენ ამ ადამიანებს უპირისპირდები მათ ინტერესებს არ ითვალისწინებ ემსახურები მხოლოდ და მხოლოდ მაღალ ფენას მდიდარს და ეკონომიკა შენი ხდება აბსოლუტური დისბალანსი ანუ რაც უფრო დიდი დისბალანსი არის ეკონომიკაში მით უფრო წამგებიანია ის ქვეყნისთვის აი ამ პრინციპში მივდივარ და ეს აქტიური ხალხი ხდება ყველაზე დიდი რო იტყვიან დღეს პროტესტანტი და მათ პროტესტს მივიღებთ ჩვენ. მივიღებთ ჩანს კაცო უკვე რა ფეთქებასაში სიტუაცია და დათო მითხარი გამაგებია რაც უფრო დაბალია რეკლამის შედგომ ამაზე ვისაუბროთ რა ბიჭო თუ იცია რომ ეგეთ აი ტურბულენტურ სიტუაციაში შევიდა ქვეყანა რა თუ დოდა დამარჩენების გაყალბება ის 40-51% აიღო და დაეძინა შვიდად აი ვერ ხვდები ამას და შენ მაინც ამ შეშენებულებთან რეკლამაში შედგომ. კი ბატონო. ამიხსენ იცნობ ამათო და რა თუნდოდა აი ამ შარში გორობა. რეკლამაა და დაგველოდეთ რეკლამის შედგომ გავაგრძელებთ საუბარს.